Ეს დისკუსია როგორმე გადავიდა სამეცნიერო წრეებში და ჩვენთვის სასარგებლო დასკვნით ამ დასრულდეს და საბოლოო ჯამში ანიკამ მეც ერთი რამ ჩვენც არ ვიცოდით რას ველოდოთ ჩვენ გვინდა ხო იმიტომ რომ არ ვიცნობდით არც ერთ მეცნიერს არც მეორე მკვლევარს ასე ვთქვათ ხო არა სამეცნიერო დისკუსია ყოველთვის მისასალმებელია და საინტერესო იმიტომ რომ ასე იბადება ჭეშმარიტება მაგრამ ეს უნდა იყოს სამეცნიერო დისკუსია და არა მე ვამბობ ერთ რამეს არ შეიძლება ყველაფრის სოციალურ ქსელში წერა შესაძლოა ამ ბოლო ხანებში ერთში და მე გერცდები სოციალურ ქსელს მაგრამ ორივეს მოთხოვნა იყო რომ იყოს კვლევა საფუძვლიანი კვლევა ერთხელ და სამუდამოდ მაგრამ თქვა მე უკვე ჩავატარე სახელმწიფოებრივი მიდგომა უნდა შეიცვალოს დიახ ბატონო და მეცნიერებს უფრო მეტ უნდა მოусმინონ უფრო მეცნიერებაზე ყველაფერი დაკმო მე კიდე მიყვარს ტექნიკური პროგრესი რა ვქნა შეიძლება ცოტა რისკავ მაგრამ ძალიან მომხრევარ ტექნიკური პროგრესი საერთოდა ჩვენმა ჟურნალისტებმა მარი შენგელიამ და მაკა ცხედიანმა ძალიან შეგვიწვეს ხელი და მოგვიმზადეს ესეთი ვიდეოები რომელსაც ახლა თქვენთან ერთად ნახავთ პირველში შევიტყობთ 2013 წლის მსოფლიოს ტექნიკურ მიღწევებს ხო ჯაბოთ რა იყო ყველა გამოგონებული და გამოგონებული Mare Schengelia sujetul la hotărât. Oriatas Samet Israel, scola de საინტერესო და საჭირო გამოგონებებს შორის, მაშველი რობოტი, Atlas მოხდა. Როგორც ამბობენ, ის ბევრად უკეთ მუშაობს, ვიდრე ადამიანი მაშველი. 112 კილოგრამს იწონის და ნებისმიერი წინააღმდეგობის დაძლევა შეუძლია. Volvo 2013 წელს გამომგონებლებს ახალი ჰიბრიდული მოდელის ავტომანქანებისთვის პანელი შეუკვეთა. მოქნილი მზის პანელი ისეთი რბილია, რომ ავტომობილის საბარგულში შეგიძლიათ შეინახოთ. ის 12 საათის განმავლობაში აკუმულატორს ბოლომდე ტვირთავს და ეს მანქანას 50 კილომეტრის გასავლელად ყოფნის. Შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანებისთვის 2013 წელს შეიქმნა ეტლის შემცვლელი, რომელიც უნარ შეზღუდულ ადამიანს საშუალებას აძლევს საკუთარი ფეხით გაიაროს. ეს სამგანზომილებიანი კალამი გასული წლის ერთ-ერთი საუკეთესო გამოგონება. ნახატი ძაფისებრია და მისი შექმნილი ნამუშევრები უფრო და უფრო სანახაობრივი ხდება. Ამნითების გარდა 2013 წელს ბევრი საინტერესო გამოგონება მოექცა ადამიანების ყურადღების ცენტრში, თუმცა რა გავლენას ახდენს ტექნიკური წინსვლა ადამიანის ორგანიზმზე, ეს ამდრომდე უცნობია. კრუსი გიჟებს. ძველი გამოგონება კიდე გამორჩენილი. მე გამახსენებ. იაპონიაში რა შეხვალ საში გაქვს უნიტაზი ბოდიში უნიტაზი ხო გიწერს ანალიზებს ყველაფერს გიწერს ყველას გაქვს საში ანალიზებს რო გიწერს მე კიდე არც ისე მიმტანები რობოტები ეკხო ცუდი ის არის რობო ეხა მე მაგალითად ერთხელ მიმტანი იყო და იზო ანგარიში მეთქი ბოლოს ცოტა ისე იყო ერთით ერთი მეთქი რობოტი ხო არ მეთქი ეხა მაგას და მე დიალოგი რაღაცა ადამიანობა მე გახსენდა ალბერტო სორდის ფილმი იყო ესეთი თვითონ იყო რეჟისორი სადაც მოწყინდება ქალების გარემო მოცვაში ყოფნა და მოკლედ შეწუხებულია ყურადღებით და ამერიკიდან ჩამოიტანს ქალ რობოტს რომელიც ემსახურება და ყველაფერს უკეთებს მაგრამ ბოლოს არ მთავრდება იმიტომ რომ ის რობოტი მაინც ქალია და მე კიდე რა გამახსენდეს ამასთანაც არის ქართული გამოგონება როა პასტები როა არჩევნები რომ შემოხაზავდა რო ქრება ეს გამოჩნდა არ გამახსენინო ეგ არის სოფლიო ყველაზე აღლიკური გამოგონება მე მაინც მგონია რომ სოფლიო გამოგონებები და სოფლიო მეცნიერება წუდრამეს უწყვეხა, მაგრამ ერთადერთია, ვინც ქალებს ეისრუნა და ქალებისთვის ბევრი ძალიან კარგი დამხმარე გამოიგონა და გამოიგონებს კიდევ. გუში საღამოს პოსტსკრიპტუმს უცქირე და იყო ერთ-ერთი ბრენდი ახალი მომავალი წლის მოკრეთ მიღწევები შოურუმი. გაგიჟდები. მობილურით შეგიძლია მართო უკვე აი სამსახურიდან აი აქ სპეციალურად მოვიტანე მობილს. ხო არის უყარ დაგაკ. აქედან აი შეგიძლია სამსახურში ხარ და შესვენების დროს ჩართო სარეცხი მანქანა
ra regimul de zginda, ramdeni xanit zginda, când dau mătoi seti funcția romelit. Marti vet, colgare fantastic is garese. Robașe mar, șețualom programa de ramiar da izianam, gardam is roi. Mă gândesc că ar trebui să fac aici, dar să fie așa. Nu na gamu ați. Nu care să tip pesimist. Practic, cu atât am mai udgis acme. Da, pe la per șe, pe la ake da rețetă să fie. Magram progresiv și aceres. Așa mai gunia. Ne min do da verse va cere și gunia. Nu do me voda verse va cere, bi. Să de rețetă. Mai dartulebuli, va ro na ansarets magazes, rodes rodes tas is exploatația și chava soplius masștabit, auzibet dațerim, rom mas aqus gamoschive. Da, iki aris mavne. Ca baia sunt maile de sambo, iar mama colot, e chiar, a? Mama ca cept, rata ca vizian, e ptmart, la cale psa tschore, pa cui marte iute. Da, si sunt la varo, a ke naru, reț, coi ca sarși, cargi, a? Ai si mertle mit chari, si mertle. Rumi hod, arda ca des merga, reț, arda ca des merga. Si mertle, mok, ce scali, da, sa ta bazane, si e ce apu de bun. Ara, asi sunt elia, bă, asa e tot Arjubia, a când e gavet? Upra, mă tot din arest, dar o coaie, scoie, mi-e trohe, hame, naiz. Să mă gândesc, a când e rusalit, scarat, sahši, șerul de abrundebi, dacă te bit, ce? Ara, mi-e mult greu, mă gândesc, gada, a când e rusalit, ca să mare, se zice, fantazie sunt aria, da, mi-e sari. Ara, rus, fantazie, e ide. Ara, zoga, da, tu, ide sa cavat, ca să mare, zic, rad ghida, e. Sărte, tam, bobi, da, ghici, da. Maclet, mă, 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 Ara, e tu, ești surele, raci pistema. Tehnicuri progresi. E harat, ce ori privat, miga, cine e rodez, raci, ce ori ne-a prepsat, Dalian, tkim ne-a dat, avi cu avde, ne-am văzut. Oh, ai Jim Carrey, rodez, da, mă jos. Abra rochi de barși. Da, e stupo și o tupe e rochi. Uhoda, roșie, e da, sunt, da. Am strâng, e rochi, toare zega prinde, mi s-a brat, da. Adam e nu toare zega prinde, da, smutra, da. Smilă paragemiu, e tris, ar fi care ce-ar ține. Albat, e se rog, ce ai nici inapravistui, ce ai nici șobulebi, șobulebi, staubistui, si hoț, armoud genel, is, oela perirat, stres, ce ai nici helgoți pe pe, dar aris ruliat, ce au lebrevi ambavi. Asta e albat, ce ai nici sa cicneva, ruliat, armoud genel, is progresirom, sa-ți miaht, sa-ți mesniere, pa, ateulit. De multe ori mi-a trebuit să vișem. Schoșu adres, fata și ori, dres, ucă dres, schoșu adres, tu pe roșu nahevari gahta de ghinde, schoșu adres, ucuro, tu gafs teliligi televizor, bisa, și ghidrea se ceartă. Ho, e, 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 ho, Orientez tot cum ați osmet sniere bine mumchmare bos are RT tehnologii urisi achlit ca oțepen. Mim din arătlis octombrie și compania Apple e grețo de buli gunieri saatis ai vocis ca moșo baskegmos. Es ertcoari electronuli saatie romelit smartphone tan sincronizdeba. Nis display ze șesat lebeli kneba migot informație și momovalizare bișe sa hebde șet hobine bebit ai kithot. Uachlesi tehnologie bine mumchmare bos sa șoale bas miscem saati usa de notatenos ectimetris radiuși. Ai vocis pasi sa vara odot asot hmoțdat schrameti americuli dolari იქნება. Apple-ის კიდევ ერთი სიახლე ახალი 13-იუმიანი დიაგონალის მქონე iPad-ი იქნება, რომელიც სწორედ 2014 წელს ჩაეშვება გაყიდვაში. Ახალი iPad-ის დისპლეის გაფართოვება 2732 პიქსელი 2048-ზეა, დამატებითი ინფორმაცია კი არ ხმაურდება. Siaclebi ekneba kompania Samsung, sats Galaxy Gear is ahali model sukva uamravi momkhmarebeli moutmelad elodeba. Tekhniki siaclebis gansakutrobul moqvarulebs Galaxy Gear-i shekota ikamde cheudzliat vidre is bazarze gamochndeba. 3299 amerikuli dollaria sajiro. Samsungi saati dinamikit, mikrofonita da 1.9 megapikseliani kamerita aghjurvili. Google-ის მთავარი სიახლე სათვალეები იქნება, რომლებსაც ვირტუალური რეალობის შექმნის შესაძლებლობა აქვთ. სათვალეები მრავალფუნქციურ მოწყობილობას წარმოადგენს 1 გიგაბაიტიანი ოპერატიული მეხსიერებით, 16 გიგაბაიტიანი ფლეშ მეხსიერებით, 2-ბირთვიანი პროცესორითა და 5 მეგაპიქსელიანი კამერით. Google-ის წარმომადგენლების განცხადებით, მოწყობილობა მაღაზიების დახლებზე უახლოეს თვეებში გამოჩნდება და 300 ამერიკული დოლარი ეღირება. Tan sujet ucurebdit, tan ganihilaldit, ubrahat se mimoxone, Dimitri Kosuk, ma kupila i zahta esrari, esrari, ma kupila i zahta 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 esrari
Ხისი გაკეთებული დაწუნება იულია, აი მოდი. მათქო შენ ტელეფონი აქედანო დავაპატენ. შენ რას აი კაი დიმიტრის ვიცით და ხვამაღლა არ ითქვის წრეში მე რომ არ მოპარონ ეს პატენტი და აი თქვაც გიფიქრიათ რამეზე ეს რომ ასე იყოს. Რაც არ შესრულებულა, აი მაგალითად. კი, რაღაც ისევ ქალურ ბედნიერებებთან არის დაკავშირებული, საყოფაცხოვრებო ცხოვრებასთან ალბათ. მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე კმაყოფილი ვარ იმით, რაც შემოგთავაზა სოფლიომ და კომფორტი მაინც პროგრესმა. რო ა რა თქვი? არა. თქვი. არა, არა. არ მოგპარავთ იდეას. არ მოგპარავთ იდეას, მიდი. დღეს დავწერ ნინოს Facebook-ზე. რომელიც არა. რომელიც არა. არც ნინოს. მაშინ ბაიას. კარგი. მე არ შევთია. მე მახსოვს ამკარე პროცესი ბაიას ავთვისების აი ამ Android-ული სისტემის კატეგორიული წერადაგი იყავი შენც და მე ჩაგიტრია. მოგეწონა და მოკიდებულიც გახდი. დამოკიდებული არა. მაინტერესებს. ყოველთვის აი ბებიას განმახსოვს, რომელიც დღეს უკვე საკმაოდ აქტიურია, ანუ რა მხრი Facebook-ი არა აქვს, მაგრამ მესიჯებს მიგზავნის ჩვეულებრივად, მე კონტაქტება ამ კუთხით. Facebook-ი შენ აქვს ნიკით. მაგრამ აი თქვენს მშობლებს ქონიათ ეს მომენტი, რომ აი არღებულობ. ვერღებულობდნენ, ვერიგებდნენ და რა ხდება ამ დროს? არ საინტერესო. არ უნდათ. არა, არ უნდათ. არა, იცი რა ყოლმათთვის. არ იჯერებდნენ, რომ იმას შეიძლება უკეთ გარეცხოს, ვიდრე მე, რომელიც ამდენ დროს უთმობ. რომელსაც მაქვს ჩემი რაღაცა ტექნოლოგიები გამოგონილი როგორ შეიძლება უკეთ გამოიხო გამოიხარშო სარეცხი ჯოხით და იმით რა სარეცხი ლილათი და მთელი პროცედურა იყო ეს იყო რაღაცა რიტუალი და როგორ შეაგდო მიკეტო კარები და არ მიაქციო ყურადღება მიატოვო და გამოიღო და ჩემზე უკეთესი გარეცხი იყო დაუჯერებელი იყო რაღაცაში შეიძლება დავეთახ მოკიდებაც ბებიას თუ შეგეცდებოდა იცი ორმაგი საქმე ანუ ჯერი რეცხი ხებოდა და მე შეგდით მას სარეცხ მანქანაში. აჰა, ჯანდაბას, ახლა გარეცხოს ჩემი გარეცხილი. მე სხვათა შორის მოდი ჯერმით დავიწყოთ, რომ განსა ეს ხოლ ქალებისთვის არ არის შემსუბუქებაშია. მამაკაცებს უნდა რეცხავდეს ჩაულებრად, ეგა როცა სიტუაციაში მოხდე, რა პრობლემაა ჭოტის გარეცხო, მაგრამ ფანტასტიკის სფეროში ნუ გადახვალ. არ არის ფანტასტიკის სფერო, არა. რომ მამაკაცის არეცხს რეცხავს? სარეცხს რო სარეცხს რა, ჭურჭელს, თეებს, ჩანგალს, დანას, ჭიკას, ყანცს. ყანცს. რატო არა, არ გინდათ ხო ესე? კარგი. მახსოვს ის მომენტი, რომ ბებიაჩემ რომელიც სამწუხაროდ აღარ არის ამ ქვეყნად, ვუხსნიდი დახობ ნახევარი დღე თუ მეტი არა, როგორ ვაგზავნი SMS სოფლიდან ქალაქში. აბა, მე შეგონია ვიცი ახლა როგორ ვაგზავნი სოფლიდან ქალაქში SMS, მაგრამ ეს შეკითხვები არ უჩდებათ ბავშვებს. ყოველი ახალი თაობა, ხო, აი რომელიც ბავშვია, ორი წლის ბავშვია ესე, ხელით რო ფურცნავენ იმ ვიდეოზე გააჩერე და რო აჩერებს, გიჟდები. ხო. აი მოდი ახლა აბა იმ ვიდეოზე გააჩერე ჩემი თვალს მაგრამ ახლა 13 წელი ნახევრის იყო ეს ბავში და უცებ ეს დადო დააჭირა რაღაცა გახსნა და ეს ზიზე და თან ის ხანგან იყურება და ო უცებ გააჩერებს და იმ ვიდეოზე აჩერებს და ანუ ხვდები რა ხელა შესაძლებლობია ადამიანს ხო ანუ პროგრესის ადეკვატური თაობა მოდი დეპეშაზე რა გამახსნა ეს 20 წელი მე რო ჯარში ვიყავი დეპეშა გამოაგზავნე ჩემი გორის ბებია გარდა ისვალა ვერ მოდიوار ვიზიარებს უხარებას რა ძალიან მიყვარდა ეს ხელი და მე უცებ გამოიპარე იქიდან ну, საერთოდ გდევარ. და ქალი ამოდი და მოაქ ესენი რა, ხელი თუ ხო დაკონდათ. დებესა. დებესა შვილონ მომეც მე 4 წუთი მე, ეხლა მეტყვი, ჩემი დებესა იქ რომ მიიღო მთელი ცხოვრება ჯვარცმაცავდი. ისობენ იქ ხო მაგვა. არა, მომაგლა არ კითხულობდნენ იქ. არ კითხულობდნენ. კი, კი, კი. აი, კითხულობდნენ. ეს ამოვიღე და დაუკუჭო და ჩავიდე ჯიბეში და ამხანრო დაამწყება. შე კაცმა ვიღაცამ გამ მე 4 ჩემი დებესა არის, ქალბატონო, მე 4 და ეხლა დაბადების დღის მიდოცვა Facebook-ით, დაბადების იყო დახორწინების მიდოცვა მობილურით. არა, არის რა ეხლა ადამიანური. კი, ბიზებიან ქორწილში, აბა რიცი უნდა მიულოცო. საჩუქრის ყიდვა. თუ არ დაბადებს საჩუქარს არ მოხსნიმ? საჩუქრის ყიდვა ინტერნეტით. ო, ნუ რაღაცა ისეთი მომენტებია რა, მაგრამ ის მაინც არ მოკვდება, არასოდეს დარწმუნებული ვარ. მე მაინც რაღაცნაირად ნინო, მე შენ შეხარეს ვარ და მიყვარს ტექნიკური პროგრესი და მე მაგალითად ბევრი რამ გამიადვილა. შენ შეხარეს ხარ. გეთანხმები და ვინც მიყვარს იმას ურეკავ და ულოცავ. ან და მივდივარ და პირადად ულოცავ. ის არ არის რომ თქვა შენ ბაი ახალი ფერტობები. რაც შეეხება ყოველგვარ ინფორმაციას რომელიც ინტერნეტ სივრცეში ვრცელდება,
Modit, ყველა ერთად ვიდრე შეგვეშინდება, ვიდრე პანიკას ავწევთ და ვიდრე დავიწყებთ განცდას, ეს რა დაგვემართა და თურმე რა საშინელებაში ვცხოვრო და ჭამთ და მოვიხმართ, მოდი დაველოდოთ ნამდვილ მეცნიერულ დასკვნებს, რომელსაც ჭირდება დრო, კვალიფიციური ადამიანები და რასთავარია წყარო, წყარო უნდა იყოს. მესამე ნაწილზე გავარი მან ნინო კიდე დეტალი, ზუსტად ისეთ რამეებზეა თუნდაც Facebook-ში ან სხვა სოციალურ ქსელებში პანიკა, რასაც ჩვენ ვერ შევცვლით. Da, ეს უფრო ფუჭი ნერვიულობა ასე ვთქვათ, იგივე იმ ასტეროიდებთან დაკავშირებით, რომელიც ყოველდღე უახლოვდება და ერთხელ მოხდება ხალხი ყველას მაინც და გადავიდეთ მესამე ნაწილში. ერთად მოკლეს. ცოცხალ მუსიკას მაინც არაფერი არ შეცვლის, რაც არ უნდა იყოს და მესამე ნაწილს დაგველოდეთ. ამაგრავთ ხი, ახე, აი გადავედი რა. აი, აი. კაი, კაი.